ამ წუთებში დაიწყო პროცესი არსენ კალატოზიშვილმა უნდა გადაწყვიტოს აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ბედი, რომელიც საქართველოში უკვე 4 თვეა წინასწარ პატიმრობაში ყავთ. ჟურნალისტი და მისი ოჯახი 4 თვის განმავლობაში სთხოვდა ქართულ მხარეს, რომ შეწყვეტილიყო მის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა და ქართულ მხარეს პირდაპირ აღნიშნავდნენ, რომ არ შეესრულებინა აზერბაიჯანული მხარის ალიევის დაკვეთა, როგორც იცით, აფგანსადი გოვი ამტკიცებს, რომ ის ალიევის პირად იტყვია საქართველოში და დაბრუნების შემთხვევაში მას აზერბაიჯანში ელის წამებით სიკვდილი დღეს არავის აქვს. იმის მოლოდინი, რომ არსენ კალატოზიშვილი აფგანსადი გოვისთვის სასიკეთო გადაწყვეტილებას გამოიტანს. ყველა დარწმუნებულია, მათ შორის ადვოკატიც, ოჯახის წევრებიც, რომ დიდი ალბათობით დღეს საბოლოოდ გაფორმდება და სადიკოს გადასცემენ აზერბაიჯანულ მხარეს 15 დღეში. იწყება აფგანსადიკოვის აზერბაიჯანში ექსტრადიციის დასაშვებობის თაობაზე საქართველოს გენერალურ პროკურატურის შუამდგომლობის განხილვა. ჩვენ კატეგორიულად არ ვეთანხმებით, რომ აზერბაიჯანის რესპუბლიკაში დასაშვებად უნდა იქნეს ცნობილი აფგანსადიკოვის ექსტრადიცია, ვინაიდან ექსტრადიციის შემთხვევაში არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ იგი დაექვემდებარება დევნას მისი პროფესიული საქმიანობის გამო და მის მიმართ შესაძლოა განხორციელდეს არასათანადო მოპყრობა. არ მაქვს არანაირი მოლოდინი, რომ მოსამართლე დღეს ობიექტური იქნება და გადაწყვეტილებას აფგანის სასარგებლოდ მიიღებს. მისი გადაცემა აზერბაიჯანული მხარისთვის ეს არის დაკვეთა და ამ დაკვეთას უპირობოდ შეასრულებს ქართული მხარე. ივანიშვილის რეჟიმმა ამ 4 თვის განმავლობაში დაგვარწმუნა, რომ სამართალი ამ ქვეყანაში არ არსებობს. ყველა გზავცადეთ, თუმცა ამაოდ. ზუსტად ამ ყველაფერს აპროტესტებს ჩემი ქმარი და შიმშილობს 69 დღეა. 30 კილო აქვს დაკლებული, დაუძულურებულია. პრაქტიკულად წამების ტოლფასია მისი ყოფა. საერთაშორისო ორგანიზაციების იმედად ვრჩებით. აფგანსადიკოვის აზერბაიჯანში ექსტრადირების შუამდგომლობით პროკურატურა მიმართა სასამართლოს და, როგორც მოგიყევით, არსენ კალატოზიშვილმა უნდა გადაწყვიტოს ახლა აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ბედი, რომელიც 69 დღეა ქართულ ციხეში პროტესტის ნიშნად შიმშილობს. მას 30 კილო აქვს დაკლებული და პროცესზე ის ეტლით მოიყვანეს პირდაპირ იზოლატორიდან. ამ წუთებში მიმდინარეობს სასამართლო პროცესი და ცოტა ხანში გახდება გადაწყვეტილება ცნობილი სადიკოვის გათავისუფლებას. ქართულ მხარეს მთელი საერთაშორისო მედია და ორგანიზაციები მოუწოდებენ 4 თვის განმავლობაში.